გადავიდეთ დიდ პოლიტიკაზე. როგორ აპირებს კრემლი საქართველოს დაპყრობას? საიდუმლო სამხედრო გეგმა, რომელიც ჰაკერებმა რუსეთის თავდაცვის სამინისტროდან გამოიტანეს. დოკუმენტებში დეტალურად არის აღწერილი, როგორ უნდა მოხდეს შეერთებული შტატებისთვის, თურქეთისთვის და ნატოს სხვა წევრი ქვეყნებისთვის საქართველოსკენ მომავალი გზების ჩაკეტვა, სტრატეგიული წერტილების დაბომბვა და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების მთლიანად დაკავება. და საქართველო არ არის ერთადერთი სახელმწიფო, რომელსაც ამ გეგმის მიხედვით რუსეთი უმისნებს. კრემლს ბევრად უფრო შორს მიმავალი გეგმები აქვს. თენგო გოგოტიშვილი გაეცნო ჰაკერების მიერ მოპოვებულ დოკუმენტებს. თენგო, საღამშვიდობის. საღამშვიდობის. თენგო, პირველ რიგში გითხარი, რა დოკუმენტებია ეს, ვისი სახელით და ვისთვის არის ეს დოკუმენტები შედგენილი? როგორც შენახსენე, ეს არის ჰაკერების მოპოვებული დოკუმენტები, რომელიც გამოქვეყნა Facebook-ის ერთ-ერთ დახურულ ჯგუფში. რა ის ჰაკერებზეა საუბარია რუსეთის თავდაცვის სამინისტროზე, გენერალურ შტაბს. ძალიან რთულია დადასტურება ამ დოკუმენტების აუთენტურობის, მაგრამ იმდენად სერიოზულად გამოიყურება დოკუმენტები, იმდენად სერიოზულად გამოიყურება შინაარსი ამ დოკუმენტებისა, რომ ის ექსპერტებიც კი, რომელთა ჩვენ მიმართეთ და რომელთაც ძალიან კარგად იციან რუსული, როგორ გეგმავენ რუსების სწავლებს, თავად აქვთ გავლილი მთელი ეს გზა, დამთავრებული აქვთ რუსული სამხედრო აკადემიები, ისინიც კი ამბობენ, რომ ეს დოკუმენტი სავარაუდოდ არის ძალიან სერიოზული. და შენ წლებია სწორედ ამ თემაზე მუშაობ და უამრავი ასეთი დოკუმენტი გაქვს, რა თქმა უნდა. ჩემ გამოცდილებაში, მათ გამოცდილებასთან რამოსახანია, თუმცა წინაცხოვრებაში მეც ქონია შეხება. მაგრამ აი, ფორმალურად როგორ გამოიყურება, რა დოკუმენტის სახე აქვს ამას? ოფიციალურად რა შეიძლება ეს იყოს? ეს არის ეგრეთ წოდებული დირექტივა, რომელსაც რუსეთს მთავარსარდალი, რუსეთის შეიარაღებულ ძალების მთავარსარდალი, უბრალოდ ჩრდილოეთის ფედერაციის, როგორც ამ დოკუმენტში ამოხსენებული მთავარსარდალი პუტინი უგზავნის სამხრეთის სამხედრო ოლქის მეთაურს და უყალიბებს თავის ამოცანას. შემდეგ უკვე ოლქის მეთაური აყალიბებს თავის ამოცანას, გაცილებით უფრო გამწოფილად კონკრეტული სამხედრო ნაწილების ჩამოთვლით და ამას ქვია უკვე ჩანაფიქრის ლეგენდა. პროფესიონალები ამბობენ, რომ ამ დოკუმენტს აკლია ძალიან ბევრი რამ, პირველ რიგში აკლია რუკა, რომლის გარშემო სამხედროები უბრალოდ მაგრამ სავარაუდოდ დოკუმენტები მეტად სერიოზულია, რომ ყველა ჩვენი ექსპერტები ვარაუდობენ, რომ სავარაუდოდ ეს რუკაც იარსება. მითითებულია, რომ რუკა არსებობს. ეს არის სამხედრო გეგმა, როგორ უნდა იმოქმედონ ამა თუ იმ შემთხვევაში სამხედრო ნაწილება და ჯარისკაცები? ეს არის აბსოლუტურად კონკრეტული რუკა საქართველოს დამარცხებისა. მარტო საქართველოსი არა, ხო? მარტო საქართველოსი არა. სამხრეთ რუსეთის არმია ფაქტიურად უცხადებს ომს ნახევარ მსოფლიოს, უცხადებს ომს თურქეთს, ამერიკას, ნატოს, იქით ყაზახეთს ბომბავს. მოკლედ, ძალიან სერიოზულ რეგიონულ შარში ქვეყნებს. და პირველ რიგში ალბათ თავის მეზობლებს, რომელთა შორის არის საქართველოს. ამბობენ, რომ ჰაკერ იმ დოკუმენტებში, რომლებიც ჰაკერებმა გამოიტანეს რუსეთის თავდაცვის სამინისტროს სისტემიდან, საუბარია ყველა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკაზე, მაგრამ ჩვენ რაც რის გახსნათ შევძელით, ეს არის დოკუმენტები შეეხება მხოლოდ საქართველოს, ყაზახეთს, ბელორუსსა და უკრაინას. საქართველოზე დეტალურად იქნება შენ სიუჟეტში საუბარი, სხვა ქვეყნებზე რა არის ნათქვამი? სხვა ქვეყნებზე არის ძალიან საინტერესო ინფორმაცია, შესაძლოა აი უკრაინაში აპირებენ ოპერაცია ტროას განხორციელებას. ეს არის ოპერაცია, რომელიც ზუსტად იმეორებს იმას, რაც გააკეთეს ყირიმში, იგივე მწვანე ადამიანების გამოეგზავნებული მწვანე ადამიანების გამოყენებით, თუმცა ეს ოპერაცია უნდა ჩატარდეს ზაპოროჟიესა და დნეპრის მიმართულებით. ეს ნიშნავს იმას, რომ უკრაინას ფაქტიურად ჩამოაგლეჯენ სამხრეთ ნაწილს, შავ ზღვაზე გამოსავალ ნაწილს და აი ეგრეთ წოდებულ DNR-ს და LNR-ს, აღმოსავლეთ უკრაინას შეუერთებენ ყირიმს და გააკეთებენ თავიანთვის ძალიან კომფორტულ სახმელეთო გზას. ეს სქემა ზუსტად ისეთია, როგორც მოხდა ყირიმში, ანუ სავარაუდოდ შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ ყირიმთან დაკავშირებით არსებობდა ასეთივე გეგმა, რომელიც მიეცათ საბაბი და განახორციელეს კიდევაც. ბელარუსთან დაკავშირებით ჰიბრიდული ომის სცენარი. ბელარუსთან დაკავშირებით, ბელარუსი ყველა მიცით რომ არის ყველაზე ერთგული მოკავშირე რუსებისა, მაგრამ რამდენიმე კვირის წინ შეგახსენებთ, რომ გაჩნდა ინფორმაცია ბელორუსში მწვანე კაცუნების გამოჩენის შესახებ. შემდეგ ეს მწვანე კაცუნები გაქრნენ, მაგრამ შეიძლება ამის გამოძახილია ის დოკუმენტები, რომლებიც ახლა გამოქვეყნდა. ეს არის ძალიან დეტალური დოკუმენტები ბელორუსის ყველა აეროდრომის შესახებ. აქ არ არის მოცემული უბრალოდ აეროდრომების ასაფრენ-დასაფრენ ზოლის სიგრძე, სიგანე, რა თვითფრენების და რა ვექტორენების მიღება შეუძლია. აქ არის ისეთი დეტალური ინფორმაცია, მაგალითად როგორც არის მეტეოროლოგია მთელი წლის. შემოდგომაზე ქარისაით უბერავს წუნა რამდენია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს არის ძალიან ხანგრძლივი დაკვირვების შედეგი და მონაცემები. და მე ვიცი, რომ ფრინველების გადაფრენის სქემაც კი არის დეტალურად მოცემული. მე შემიძლია ჩვენს მაყურებელს ვაჩვენო ფრინველების გადაფრენის სქემა, რომელიც შეეხება აეროდრომ მაჩულიშის. ეს არის ბელორუსის ცენტრში განლაგებული აეროდრომი, რომელიც
დღეს წარმოადგენს გაერთიანებული რუსეთის საჰაერო ძალების გაერთიანებულ მთავარ გაერთიანებულ ბაზას. აქ არის მითითებული არამხოლოდ იქ სად ბუდობენ კონკრეტული ფრინველები და რა მიმართულებით გადაადგილდებიან ეგ ისრებია დახატული, არამედ ის რა სიმაღლეზე შეიძლება მფრინავი შეხვდეს, მაგალითად თოლიასი იქს ბაძგე. ეს სახეობების მიხედვით არის ჩაშლილი. სახეობების მიხედვით არის ჩაშლილი, თვეების მიხედვით როდის გადაფრენას რა სიმაღლეზე შეიძლება შეხვდნენ შეხვდეს მფრინავი ამ მაყურებელს, იმიტომ ვესაუბრებით ამაზე, რომ იცოდეს რა დონის დეტალებშია ეს ყველაფერი გაშლილი და შესაბამისად ამიტომაც იწევს ძალიან სერიოზულ ეჭვს ექსპერტებში, რომ ეს ყველაფერი ეს არის რეალური გეგმები, სამხედრო გეგმები, იმისათვის თუ როგორ უნდა მოხდეს ამა თუ იმ ქვეყნის და მათ შორის საქართველოს ტერიტორიის დაკავება, როდესაც ამის საჭიროება გახდება. იმ შემთხვევაში არის გათვალისწინებული, თუ კი ბელორუსი უარს იტყვის რაიმე სახის სამხედრო თანამშრომლობაზე რუსეთთან და რუსეთს დასჭირდება დამატებით სამხედრო ძალების გამოყენება. მათ აქვთ დამზადებული გეგმა, როგორ უნდა იმოქმედონ და ჩვენ ხედავთ, რომ ბელორუსის ავიადისპეჩერების გარეშე მარების გარეშე კიდევ არის ძალიან საინტერესო სია. ეს არის ბელორუსის არმიის ასაფეთქებელი მოწყობილობების საწყობების სია. მოცემულია, მითითებულია ქალაქები, ქუჩები, ნომრები ქუჩების და სამხედრო ნაწილების ნომრები. მე ახლა უროთ არ გავამჟღავნებ ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ დივერსანტებს შეიძლება ძალიან გამოარკვიო. რა თქმა უნდა, მაგრამ შესაბამისად მსგავსი გეგმა არსებობს საქართველოსთან დაკავშირებითაც. აი ახლა თქვენ ნახავთ თენგოს სიუჟეტში, როგორ აქვს რუსეთს დაგეგმილი მოქმედების გეგმა იმ შემთხვევაში, თუ დაჭირდება საქართველოს არამხოლოდ ორი ტერიტორიის, ორი ნაწილის ოკუპაცია, არამედ მთლიანად მთელი ქვეყნის ტერიტორიის დაკავება და სამხედრო კონტროლის დაწესება. ამისათვის როგორც ხედავთ, არის უკვე გამზადებული გეგმა, რომელიცაც ნებისმიერ მომენტში შეუძლია იმოქმედოს. გეგმა სავარაუდოდ ბევრია, ჩვენ უბრალოდ დღეს ერთზე ვსაუბრობთ. მხოლოდ ნაწილი გვაქვს ხელში. ნახოთ, როგორია რუსეთის გეგმები საქართველოს დაპყრობასთან დაკავშირებით. უცნობი ეროვნების ჰაკერები საქართველოს სამსახურში. ეს საბუთები დღევანდელი ინფორმაციით მოპოვებულია რუსეთის გენერალური შტაბის კომპიუტერებიდან და რამდენიმე დღის წინ გამოჩნდა სოციალური ქსელის ერთ საიდუმლო ჯგუფში. ორი დოკუმენტის მოკლე ჯამი მსოფლიო ომია, რომელსაც რუსეთი ჩვენს ქვეყანაში იწყებს. დღემდე გვეგონა, რომ მტერს კარგად ვიცნობდით, მაგრამ თურმე წარმოდგენა არ ქონია რა მასშტაბის აგრესიაზეა წამსვლელი ჩვენს გამო. товарищ министр обороны Российской Федерации. სამხედრო ოლქის სარდალს, ჩრდილოეთის ფედერაციის უმაღლესი მთავარსარდლის ოპერატიული დირექტივა. დასავლეთელები და სამხრეთელები ატარებენ ღონისძიებებს, რათა არ დაუშვან ჩრდილოეთის ფედერაციის როგორც ეკონომიკური კონკურენტის ჩამოყალიბება. დასავლეთელებისა და სამხრეთელების მთავარი ამოცანა კასპიის ნახშირწყალბადის საბადოებსა და ტრანსპორტირების გზებზე კონტროლის დამყარებაა. კოდორიის ამოცანა სელენიასა და პრიმორიეზე კონტროლის დამყარებაა. ერთხელ მაინც თუ ჩაგირთავ ტელევიზორი ან 30 კილომეტრით გაცდენილ ხარ თბილის, უცებ მიხვდებით რა იმალება კოდური სახელების მიღმა. ამ რამდენიმე წინადადებაში თავმოყრილია რუსეთის საგარეო პოლიტიკა სტრატეგიის მთელი მარილი. მის აღორძინებას ებრძვის დასავლეთი, რომელსაც სამხრეთიდან მხარს უმაგრებს თურქეთი. შუაში კი მოქცეულია კიდევ ერთი სახელმწიფო კოდორია, რომელსაც ორ ტერიტორიაზე კონტროლის დაბრუნება სურს. თუ ერთ მათგანს პრიმორიე ქვია, მარტივი გამოსათვლელია, რომ ეს აფხაზეთია. სელენია კი თავისთავად ცხინვალის რეგიონი გამოდის. ახლა იტყვით, ეგ ყველაფერი გავლილი გვაქვსო. გავლილი გვაქვს და როგორც ჩანს, დიდი ალბათობით ისევ მოგვიწევს, რადგან სამხედრო ოლქში გამოგზავნილი კოდირებული დირექტივა 2012 წლითაა დათარიღებული. საკითხს კი აქტუალობა მოსკოვისთვის ნამდვილად არ დაუკარგავს. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, გენერალი კობალაძე 2008 წლის ომს ტერიტორიების ჩაბარების შენიღბულ ოპერაცია თulis, მაგრამ ესკალაციის შესაძლებლობას არ გამორიცხავს. ინტერესი ჩვენი აგრესიული მეზობლის არანაირად არ განელებულა პირიქით და ეს ყველაფერი დგება უფრო აქტიულ ფარზაში. ეს არის ჩვენ უშუალო მეზობლებთან კონკრეტული თანამშრომლობა შეიარაღების სფეროში, მათ შორის საერთობლივ სამხედრო სწავლებების სფეროში. საბუთების აუთენტურობის დამტკიცება დღეისთვის შეუძლებელია, მაგრამ ყურადღების მიქცევა ღირს. ამას ადასტურებს ადამიანი, ვინც საქართველოს თავდაცვის სამინისტროში გეგმებს წლების განმავლობაში ქმნიდა. შემთხვევითი ადამიანი ამას ვერ დაწერს. ეს არის სამეთაურო საშტაბო სწავლების დოკუმენტები, მაგრამ არასრულ ყოფილად არის. ამას მინიმუმ ერთი განყოფილება, ოპერატიული განყოფილება აკეთებს. წერს ამას ყველაფერს, თავის მონაცემებს იღებს. როგორც საინჟინრო ნაწილებიდან, დაზვერვის ნაწილებიდან, ნავიაციის ნაწილებიდან,
მოტომსროლელი ნაწილებიდან, სატანკო ნაწილებიდან და შემდეგ ადგენს აი ამ დოკუმენტს. მოსკოვიდან მიღებული დირექტივის პასუხად სამხედრო ოლქის იმდროინდელი სარდლის გენერალ პოკონი გალკინის სახელით უფრო დეტალური გეგმა მომზადდა, ჩანაფიქრის ლეგენდა. აქ სულწრილა წერია, რა უნდა გააკეთოს ჩრდილოეთ ფედერაციამ თავხედი კოდორიის დასამარცხებლად და ობოლი პრიმორიესა და სელენიის მშვიდობიანი მოსახლეობის დასაცავად. პირველ რიგში უნდა გამორიცხოს კონფლიქტში თურქეთისა და შეერთებული შტატების, ასევე ნატოს გაერთიანებული საზღვაო ძალების ჩართვა, რომლებიც, რა თქმა უნდა, საქართველოს უკაცრავად კოდორიის მხარეს იბრძოლებენ. წინასწარ ცნობილია მათი პოტენციალიც, 50-მდე ხომალდი, ამერიკული და თურქული თითო საზღვაო ქვეითი ბრიგადა, თურქული საველე დივიზია, 130 ტანკი, 120 ჯავშან მანქანა, 360-მდე საარტილერიო სისტემა, 250 საბრძოლო თვითმფრინავი, 32 ერთფრენი და სხვა თქვენი მოწონებული. ნატოელთა ფლოტი ბოსფორშივე უნდა შეჩერდეს. ამისთვის ჩანაფიქრის მიხედვით სრუტეში უნდა ჩაიძიროს ტანკერი. გამოჟონილ ნავთობს რუსი დივერსანტები ცეცხლს მოუკიდებენ. შემდეგ კი ეკოლოგიური კატასტროფის ლიკვიდაციის საბაბით იქ სპეციალურ გემებს მიავლენენ, რომ ფარულად დანაღმოს შავი და ხმელთაშუა ზღვების დამაკავშირებელი არტერი. რადგან დოკუმენტი 2012 წელს არის შედგენილი, ფაქტებიან გარემოებები შეიძლება შეცვლილიყო. მაგალითად ის, რომ ორი წლის წინ ომის პირად მისულ ჩვენს ჩრდილოელ და სამხრეთელ მეზობლებს დღეს პოლიტიკური თაფლობის თუ ეყოთ. მაგრამ საქართველოს გარშემო არაფერია უფრო მუდმივი, ვიდრე ამ ორის ურთიერთობათა ცვალებადობა. 1541-დან 1918 წლამდე რუსეთმა და თურქეთმა 15-ჯერ იომეს, საერთო ჯამში სრული 72 წელი. ამიტომ რთული წარმოსადგენია ბოსფორში დივერსიების გეგმა დღეს სრულიად დაიწყებული იყოს. ისევე როგორც თურქეთში 36 ობიექტის დაბომბვის გეგმა, რომელთა შორის ამ ქვეყნისა და ამერიკის ავიაციის 14 აეროდრომია. ჩვენი საფრთხეები არ არის რაღაცა ცალკე განყენებული ქართულ-რუსული საფრთხე. ჩვენი საფრთხეები არის ზუსტად ის, რა საფრთხესაც რუსეთი უქმნის ევროპას, ამერიკის შეერთებულ შტატებს. აქედან გამომდინარე, კარგი არის ის, რომ არ გვჭირდება ბევრი ახსნა იმისა, რომ აი ჩვენც ამ საფრთხების ნაწილი ვართ, მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენი ინტერესები მაქსიმალურად იყოს განათვალისწინებული, ამას სჭირდება კარგად კოორდინირებული მუშაობა უკვე ჩვენ პარტნიორებთან. ბათუ ქუთელია, როგორც დაზვერვის დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი, ჰაკერული დოკუმენტების წარმოშობის რამდენიმე ვერსიას განიხილავს. იმ შემთხვევაშიც კი, თუ საბუთები მთლიანად ან ნაწილობრივ გაყალბებულია, ამის გამკეთებას გარკვეული მიზნები ჰქონდა. მაგალითად, საზოგადოების რეაქციის ზონდირება ან უბრალოდ პანიკის დათესვა. თორემ მოსკოვს რომ გარშემო ყველას და ყველაფრის დაპყრობა სურს, ეჭვს არც საქართველოში ეჭვს და აღარც ვაშინგტონში. 2017 წლის დეკემბერში შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაში რუსეთი პირველად ასახელდა უმთავრეს საფრთხედ. ჩვენ ვაგრძელებთ ტერორის დამბრძოლას, მაგრამ ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების მთავარი ფოკუსი ახლა დიდი ქვეყნების კონკურენციაა და არა ტერორიზმი. სულ უფრო იზრდება რუსეთისა და ჩინეთის რევიზიონისტული ძალებიდან მომდინარე საფრთხე. ამერიკანსკე машина заработала. კვახი განცხადებებს მოსკოვმა შეუფარავი მუქარით უპასუხა. ორი კვირის წინ პუტინმა მსოფლიო დააშინა ანიმაციით, რომელიც მისი თქმით უანალოგო რუსულ რაკეტებს ასახავდა. ამ რაკეტების უანალოგობა იქით იყო, საერთოდ არსებობაზეც კი ბევრი იცინეს დასავლეთში, მაგრამ თუნდაც ამის გარეშე რუსეთი ანგარიშგასაცევ უდიდეს სამხედრო ძალად რჩება. Нас никто не слушает. Аравин гвисменда, ახლა მოგვისმინეთ. რუსეთის მზარდი სამხედრო ძლიერება მსოფლიო მშვიდობის გარანტია. დავსხდეთ და მოვილაპარაკოთ საერთაშორისო უსაფრთხოების ახალ მოდელზე. პუტინის მუქარამ სოფლიომ 1 მარტს მოისმინა. 18-ში იგი მეოთხე დაირჩიეს პრეზიდენტად. 19-ში კი სამსახურში მისულმა პირველ რიგში რეზერვისტთა ორთვიან მობილიზაციას მოაწერა ხელი. კიდევ ერთი არგუმენტი, რომ ჰაკერების მოპოვებული საბუთების რეალურობა უფრო დამაჯერებლად მოგვეჩვენოს. უცნობი ჰაკერების სახელით გამოქვეყნებული საბუთი თავისი ფორმით სტრატეგიული დონის სწავლების სცენარია, რომელშიც გასამარჯვებლად სამხრეთ სამხედრო ოლქს გადაეცემა ცენტრალური და დასავლეთი სამხედრო ოლქების შენაერთები. ყველა სამხედრო ნაწილი, რომელიც ამ დოკუმენტის მიხედვით ამარცხებს კოდორიის გამოგონილ არმიას, რეალურად არსებობს. ასე მაგალითად სელენიის, ანუ ცხინვალის მიმართულებით ბრძოლაში ებმევიან მე-18, მე-20 და მე-8 მოტომსროლელი ბრიგადები. ეს უკანასკნელი თავის დროზე წარმოადგენდა ყოფილი სამხრეთ ოსეთის სამშვიდობო ძალების ხერხემალს. 2015 წლის შემდეგ კი სამივე ქვედანაყოფი გამოიცადა დონბასში. უკრაინაში იბრძოდა და 170 მოსამსახურე დაკარგა რეაქტიული სმერჩებით შეერაღებულმა 429 ბრიგადამ. სელენია ცხინვალის ფრონტზე იბრძოლებს ასევე 291 საარტილერიო ბრიგადა თვითმავალი დამპყრობლებით. 51 სადესანტო მოიერიშე ბრიგადა ვოლგოგრადიდან. 2008 წლის ომგამოვლილი 67 საზეინტო ბრიგადა ბუკებით და 629 სარაკეტო დივიზიონი ისკანდერებით.
Primorie Sanu, Abkhazatis Mimartulebit, Ibzoleben, 34-ე სამთო ბრიგადა, რომელიც ყარაჩაეშია დისლოცირებული და 2008 წელს საქართველოს ოკუპაციაში მონაწილეობდა. Პირველი სარაკეტო ბრიგადა ისკანდერებით და 943-ე საარტილერიო პოლკი ყირიმიდან. ორივე ფრონტზე დამატებით იგზავნება სპეციალური დანიშნულების ძალების თითო ბრიგადა და 26-ე სარაკეტო ბრიგადა, რომელიც ლენინგრადის ოლქშია განთავსებული და ტოჩკას ტიპის ტაქტიკური რაკეტებით არის შეიარაღებული. ამ ბრიგადას ხვების მსგავსად ჩვენ გამოგონილი კოდორის რეალური მოქალაქენი 2008 წლიდან ვიცნობთ. Ჩეჩნეთში, საქართველოში, უკრაინასა და ახლა უკვე სირიაში მიღებული გამოცდილება პუტინს ჯარისკაცების სიცოცხლე და ძუღირს და პოლიტიკურ იმიჯადაც. იცის, რომ შიდა აუდიტორია მის ნებისმიერ იდეას კრიტიკის გარეშე მიიღებს, ოღონდაც პლანეტის ხმელეთის 1/7 ნაწილს 1-2 გოჯაში მატოს. მეჩვენება, რომ ვიღაცამ განგებ მიგვიყვანა ზღვართან, სადაც ისე უნდა გვემოქმედა, როგორც ვიმოქმედეთ. ცოტანი ელოდნენ, რომ ასე სწრაფად და თავხედურად ვიმოქმედებდით. ჩვენს ოპონენტებს სწორი ტაქტიკა აქვთ, მაგრამ გონია, რომ ძელვადიან პერსპექტივაში მოგებულები ჩვენ ვიქნებით. ჩვენთან ერთად რუსული დოკუმენტი ითვალისწინებს ყაზახეთის 5 სრულიად კონკრეტული აეროდრომის დაბომბვასა და დესანტის გადასხმას კასპიის ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე. მიზეზის განმარტების გარეშე შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ, რომ დამგეგმავი აპირებს ავღანეთში დისლოცირებული ნატოს ავიაციის გადმოსროლისთვის ხელის შეშლას. მოკლედ, კოდური სახელებით შეფარებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დასაცავად მოსკოვი მსოფლიო ომზე წყაბულსაა. რას აპირებს საქართველო, რომელიც ამ სცენარი დასავლური მხარდაჭერის გარეშე უნდა დარჩეს? 2008 წლის გამოცდილება გვასწავლის, რომ დასამატებელი გვექნება ადამიანურიცა და ფინანსური რეზერვიც. 2008 წელს შეიძლება ვთქვათ, რომ ამ პოტენციალმა მიუხედავად უდიდესი რესურსებისა არასრული მიმართულებით მიიღო განვითარება. სამობილიზაციო რესურსის თვალსაზრისით და კმედი თუნარიანობის თვალსაზრისით მივიღეთ აბსოლუტური ნული. თავდაცვის ბიუჯეტი, რაც დღეს საქართველოს შეიარაღებულ ძალებს აქვს გამოყოფილი, არ არის ადეკვატური იმისთვის, რომ ასეთი კომპლექსური საფრთხეებისთვის მზად იყოს ქვეყანა. ამას ემატება ის, რომ სხვა უსაფრთხოების სექტორის უწყებების დაფინანსებაც არ არის ადეკვატური და გარდა ამისა არ არსებობს სწორი პოლიტიკური კონტროლი მთლიანად უსაფრთხოების სექტორზე და მათი პრიორიტეტები აცდენილია იმ რეალობასთან, რაც დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას. ამ მემართულებაზე ყველაზე ძლიერი დაჯგუფება ყავს ჯარების. ამ სამხრეთის მემართულებაზე შავი ზღვის ფლოტი ეძლევა, კასპიის ზღვის ფლოტი ეძლევა. მაგას კი არ ექვემდებარებენ, უბრალოდ ისინი თავის მოვალეობას ასრულებენ, ანუ აღებულ ტერიტორიაზე კონტროლს შემდეგ ასრულებს შინაგანი ჯარი, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის ნაწილები. სადღაც ინტერნეტში ან რუსული გენშტაბის საინფორმაციო სისტემაში უნდა ინახებოდეს ათობით პატაკი და ბრძანება, რომელიც ახლა გამოქვეყნებულს დაემატება, სანამ არმია მოქმედებას დაიწყებს. 2012 წელია თუ 2018, მოსკოვის ამოცანები რეგიონში იგივეა. სავარაუდოდ გეგმებით. რა უნდა მოსკოვს ვიცით. უკან რომ არაფერზე დაიხევს ვიცით. და რა შარს მოგდებს ისიც ვიცით. ერთი ნაცნობი ბრალდება, რომელიც რუსეთს ამ დოკუმენტებით აქვს, კოდორიის მიერ ბოევიკების წვრთნა და ჩრდილო კავკასიაში შეგზავნაა. თუმცა მთავარი დანაშაული მაინც სხვა გვაქვს. დაახლოების სურვილი ნატოსთან, რომელსაც რუსეთი ვარიანტების გარეშე მოწინააღმდეგედ განიხილავს. ისე რომ ვარიანტებსა და არჩევას აღარც ჩვენ გვიტოვებს. ახლა ან მისი არმია ჩამოასწრებს ახალგორიდან თბილისში, ან ჩვენ დიპლომატია ჩაასწრებს თბილისიდან ბრიუსელში.